მოგესალმებით. ამ ვიდეოში განვიხილავთ ამოცანას 1929 ლიტკოუთის სიზი კატეგორიიდან. თუ გინდა დააპაუზეთ და მოიფიქრეთ პასუხი, საკმაოდ კი არა და ძალიან მარტივი ამოცანა, ჯერჯერობით ძალიან მაღალ acceptance rate-ზე მიყვებით ამოცანებს. თუმცა იმის გამო რომ მარტივ ამოცანებზე ვართ, სავარაუდოდ იმით ვცდილობ დავაკომპენსირო ეხლა, რომ ანუ პითონის რაღაც სპეციფიკურ სხვადასხვა solution-ებს განვიხილავ, რომელიც შეიძლება ვიღაცებმა არ იცოდეთ. და მოკლედ ცოტა რთულ ამოცანებზე რომ გადავალთ, ამათი დრო რაღაც გვექნება, რომ რაღაც ბევრნაირად ჩაწერის თათები ვისწავლოთ, ამიტომ სანამ შეგვიძლია ცოტა უფრო რაღაც პითონ სპეციფიკურ რაღაცებსაც შევსებირო შევეხო ხოლმე. მოკლედ. ეს არის ამოცანა, შეგვიძლია დააპაუზოთ. ოკეი. ანუ პირდაპირ გვექნება იდეაში ამოცანა, რომ გვაძლევენ რაღაც ლისტებს, ანუ პითონში რასაც ჩვენ ვეძახით ლისტს, ანუ ქართულად მასივი ქვია და ძალიან არ მომწონს რაღაც დიღმის მასივი თუ რა ვიცი. ცოტა ისეთი სახელია ჩემი აზრით, არა ლამაზე. Ну, შეიძლება რაღაც სხვა რამესაც ნიშნავს და მე არ მესმის. Ანუ ეს მასივი, რასაც ქართულად ვეძახით, ანუ პითონში არის ასეთი ლისტი. და ამ ლისტს ბევრი პროგრამული ენა ასევე ეძახის Erase, ამიტომ ხშირად ამოცანებში ნახავთ ხოლმე Erase, იმიტომ რომ ეს LeetCode უფრო პოპულარულია Java, C++ და ეგეთი ტიპის ენებისთვის, ეხლა ბოლო პერიოდში ალბათ უფრო Python-იც, მაგრამ Python-ში ანუ ლისტი ერქმევა და ეს რო იყოს concatenation of lists. ოკეი, ესა Erase და ლისტი. იდეაში აქ რომ დავამატოთ ეს ლისტი და Erase. იმიტომ რომ ესეც განმარტეთ რა არის და რა სხვაობა. იმედია შეიძლება იგივე უბრალოდ Python-ში ლისტი ქვია, ზოგადად data structures Erase ქვია ბევრნაში. ოკეი. შემდეგ გვაქვს ასევე მოცემული, რომ concatenation-ი უნდა გაუკეთოთო. ანუ პირდაპირ ზემოთ რაღაც რთულობას გვაძლევენ, რომელსაც გავივლით ეხლა. და მე გვეუბნები ან უფრო მარტივად რომ გითხრათო რა გვინდაო. ზოგამოცანაში არის ხოლმე ასე რაღაც ცოტა უფრო რთული პირობა და მე უფრო მარტივად რომ გაიგოთ რა გვინდა არის რომ და concatenate-ეთ ეს ორი რიცხვების Erase-ო. და ეს concatenation-ი რას ნიშნავს? ასევე აქ მაგ თერმებში ამოწერილი concatenation-ი ნიშნავს უბრალოდ შეწევებას ერთმანეთთან. ანუ დაუშვათ რომ წარმოიდგინოთ რაღაცა. პირველი ტექსტი რო იყოს თქვა 1 2 3 და მეორე ტექსტი იყოს რაღაც 7 5 7 ამათი concatenation იქნება უბრალოდ მიწევება ერთმანეთთან. ეგ არის. და ეს რო რაღაც სიაში იყოს, 1 2 და 3 რო სიაში იყოს და ეს 7 5 7 იგივე იქნება რომ სიაში უბრალოდ ერთად ჩავყაროთ ესენი. ანუ უბრალოდ მიწევება ეს. მე მგონი Excel-შიც აქ concat თუ რაღაცა კეთერეთი ფუნქცია მახსოვს Excel-შიც და რაღაც ampersand-ით მგონი ემატება. ხო, Excel-ი ცოტა ისეთი თემა მოგონებების. კაი. ეხლა რა გვინდა აქ? ეს არის მოკლედ concatenation-ი. ანუ გვეუბნებიან რომ გვაძლევენ რაღაც რიცხვს და უბრალოდ უნდა დააბრუნოს შედეგი, რომელიც იქნება ამ ნამზის concatenation-ი, ანუ ორჯერ ეს ნამზიო რა იდეაში. ანუ ეხლა ეს 1 2 1 რომ მოგწეს რიცხვი, რომ მოგწეს Erase, უნდა დააბრუნოთ 1 2 1 ორჯერ რა. და პირდაპირ რაღაც რამდენიმე solution შეიძლება მოგაფიქრდეს, რომ აი როგორ შეიძლება ამის გაკეთება. და ეხლა მაგ solution-ებს გავყვებით. ცოტა მარტივებით დავიწყებ და ბოლოს ეს საინტერესო solution-საც ვნახავთ. მოკლედ, უბრალოდ რომ გავყვეთ, რაც გვითხრეს, ანუ ეს შედარებით ისეთი თულად დასაწერია, იმიტომ რომ შეიძლება იცოდეთ როგორ და concatenation-ოთ და უშათ ორჯერ ეს Erase Python-ში ან სხვა ენაში. ანუ არ არის აუცილებელი რომ Python-ი აქ კონდეთ არჩეული, რა თქმა უნდა შეგვიძლია რაღაც სხვა ენით დაწეროთ. პირდაპირ შეიძლება მაგით დაწეროთ, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში გავყვებით უფრო რთულ მეთოდს. მოკლედ, რთული მეთოდი რა იქნება, რომ ანუ ну жартули арцеа რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მარტივი ამოცანა ძალიან. მოკლედ, აი ეს უნდა გააკეთოთ, ორა რაც გვეუბნებიან. ანუ ეს ორჯერ და concatenate-ება, ანუ გადუბლირება ელემენტების და მთლიან Erase-ში ორჯერ მეტი ელემენტის ქონა ნიშნავს, რომ დაუშვათ ამ ნამზის სიგრძე თუ არისო n-იო. დაუშვათ წარმოვიდგინოთ რაღაც კონკრეტული მაგალითი, რომ მივხვდეთ ინდექსებს და ამბებს, იმიტომ რომ გამოსადეგია მერე ხშირად. მოკლედ, თუ გადაუშვათ ჩვენი რაღაც რიცხვები, პირველი რიცხვი იყოს რაღაცა 8, 4 და 1, ან რაღაც 8, 4 და 9. და ეს რიცხვი თუ ეს Erase თუ შემოგვივიდა ჩვენ ნამში თუ არის 8, 4 და 9. გვეუბნებიან რომ integer array nums of length n, ანუ ეს არის ჩვენი ნამზი. ესაა ჩვენი ნამზი. და გვაძლევენ რას, რომ of length n, n-ი გამოდის რომ არის 3, ხო? იმიტომ რომ n-ის n-ი არის სიგრძე ამის არის 3. იმიტომ რომ ამ Erase-ის ანუ ლისტის სიგრძე არის 3. და უნდა შევქმნათ 2 n-ის სიგრძე, ანუ გამოდის რომ 2 n-ი იქნება 3-ჯერ 2 ანუ 6, ანუ 2 n-ის სიგრძეს უნდა შევქმნათ რაღაცაო, of length 2 n-ი, რომელიც იქნება answer-ი, რასაც დავაბრუნებთ და answer-ში რაღაცები უნდა დაალაგოთო. და როგორ უნდა დაალაგოთ, მაგასაც ვნახავთ ახლა. ოკეი. გამოდის რომ პირდაპირ ასე გვქონები, ანუ აკეთებ იმას, ანუ result-ი არის ზოგი ამოცანა პრინციპში LeetCode-ზე მახსოვს, რომ აი ძალიან გაუგებარია და რა როდის შეიძლება რომ საერთოდ რაში შეიძლება დასჭირდეს ვიღაცას ესე თქოს რაღაც დუბლირება კიდე ხო, მაგრამ ძალიან ისეთი ამოცანებიც მახსოვს გავაკეთე, რომ აი ვერ გავიგე რა უნდა და მაგრამ უბრალოდ პირობას მიყვები და გამოვიდა. ამიტომ აი ეს პირობის მიყოლა ზოგჯერ შეიძლება რომ ძალიან გამოსადეგი იყოს და ეხლა შეიძლება რაღაც concatenation-ი ვიცით როგორ გეკეთება, მაგრამ არ იქნება რა თქმა უნდა ყოველთვის ისე, რომ აი პირდაპირ ვიცოდეთ რომ აი ეს ფუნქცია არსებობს რა, ანუ აი ამ ფუნქციონალის გამოყენება შეგვიძლია, ამიტომ პირობის მიყოლა გამოსადეგია ხოლმე რომ ვიცოდეთ. მოკლედ მიყვებით რა, ანუ answer-ი შევქმნით, უბრალოდ
მოდი ანსვერი დავარქვათ. იდეაში მე რეზალტს ვარქვი ხოლმე, მაგრამ მაინც უგასაგები იყოს უფრო აქ ანსვერს აკარქმევენ. ანსვერი რაღაც არის და რეთან ანსვერი. ანუ პირდაპირ ანსვერი დავაბრუნებთ, რასაც შევკნით მე. ეხლა უნდა შევკნათ, რა თქმა უნდა, მთავარი ნაწილი ეგა. ეხლა ანსვერი უნდა იყოსო 2 ენის სიგრძეზე, ხო? Length 2 ენი. Თუ ენი არის 3, ანუ ამის სიგრძე 2 ენი იქნება 6. ანუ ანსვერი იქნება, თავიდან მოდი ვთქვათ, რომ ყველა ელემენტი იყოს ნანი. იდეაში ნულებით შეგვიძლია ან რაღაც ნებისმიერი რიცხვები. Problema არ არის. Nani გამრავლებული. Sigrdze length of namzi გამრავლებული 2-ზე. ეხლა ცოტა cheating-ს აქ ადგილი, cheating-ს კი არა, ის თუ მიხდით ეხლა რასაც ხდება, რასაც აკეთებს. ძალიან მარტივია მე მეორე solution-ი, მაგრამ არ უშავს, ჯერჯერობით არ მივაქციოთ ყურადღება. ანუ ეს რასაც იტყვის ეხლა იზავს, რომ nan-ს აიღებს და რამდენი იმდენ ელემენტს ჩაყრის ამ სიაში nan ელემენტებს. რამდენი sigrdze-ც არის namzis და გამრავლებულია 2-ზე. ანუ ეს თუ არის შესაბამისად სამი ელემენტი 8 4 და 9 თავიდან თქვათ, ამანცურში მე ჩამეყრება რაღაცა. Nani, nani. Nani ეს 6 ჯერ. იმიტომ რომ nani გა 2 მაგდება, ანუ უფრო სწორად ერთიანი nani გა 6 მაგდება, ანუ ეს თუ იყო 1 სიგრძით. ეს რადგან ლენამზე არის 3 გამრავლებული 2-ზე 6 სიგრძე რა თქმა უნდა, 6 ჯერ ჩავარდება ეს nani. ანუ ეს იქნება ჩემი შედეგი თავიდან. და ეხლა ეს nani-ები რა თქმა უნდა არ მინდა, იმიტომ რომ რიცხვები უნდა ჩავყარო ხო, ანუ ამათი concatenated ვერსია რაც იქნება. და ეხლა მაგას უნდა გავყვე. ეხლა რა მინდა? 2 ენის სიგრძის რადგან არის? გამოდის რომ მქონდა მე აქ 8 4 და 9 უნდა მივიღო შედეგი, რომელიც იქნება expected answer იქნება ასეთი რაღაცა. რომ მოდი ეს ნამდვილად ჩამოვაკოპირო თქვენოთ. და ეს ჩემი answer-ი იქნება 8 4 9 2 ჯერ, ხო? და ეხლა ასე აქ დავწეროთ, მოდი ინდექსები. 0 1 2 3 4 5 6. Oops, რაღაც დავწერთ. აა, კი ბატონო. მოკლედ ესაა ჩემი ინდექსები. ანუ n-ი ვიცი რო არის 3 და ესაა ჩემი array. ზოგადად იტერაციას როცა ვაკეთებ ხოლმე რაღაცაზე დავუშვათ for i in range 3 რო გავაკეთოთ აქ. ზან ელემენტარული რამეს ხსნი. ანუ ელემენტების ინდექსები ისე დაგენერირდება აი აქ რო თქვათ რაღაცა ნამზის i თქვათ. აი ეს დაგვიბეჭდავთ ყველა რიცხვს აქ რო პრინტი გავაკეთოთ. იმიტომ რომ range 3 ნიშნავს რომ სიგრძე რაც არის და რადგან დაიწყება თულა 0-დან პროგრამირებაში 0 1 2 მოგცემს პირველ მეორე და მესამე ელემენტი და ყველაფერი მორჩება. ანუ ბოლო ელემენტი აქ იქნება n 1 იმიტომ რომ 0-დან იწყებს თულას. ეხლა რა ხდება? ეს რომ მოკლედ მოვიდა აქ და შექმნა ეს ინდექსი არის 0 1 2 შესაბამისად ეს დაგვიგენერირებს პირველ სამ რიცხვს. ანუ რო გავაკეთოთ ლუპი რომელიც გვეტოს აიწანა რაც დავწერი რომ აი ესენი ჩამიწეროს აქ. ძალიან მარტივად უბრალოდ ჩავწერი რამ რიცხვებს, ხო? 8 4 9 ჩავწერთ 0 1 2 ინდექსებზე. კაი, მოდი გავაკეთოთ ეხლა ეგ. For i in range length of nums. ხო ნამზი ქვია. კი, ნამს. ვაკეთებ იმას რომ answer-ში უბრალოდ ამ i-ს ვაკეთებ ნამზის i-ს. ან შეგვიძლია enumerate და ამბები გავაკეთოთ, მაგრამ სხვაენებში რო იმუშავოს, მოდი ჯერჯერობით დავრჩეთ ასე. შეიძლება ვიღაცა Python-ის სპეციალისტი არა და რაღაც JavaScript-ზე წერს და სხვა ენაზე რომელსაც არ აქვს ასე მარტივად ეს ვარიანტი. ან სხვა რამე ქვია. მოკლედ, გაყვა ამას სამჯერ წან რა დავწერეთ, აქ სამიანი იქნება ეს, თუ სამია სიგრძე და იტყვის რომ answer-ის 0 ინდექსზე ჯერ რაღაცას დავამატებ, შექმნის იგივეს რაც, ანუ აქ რომ ნანები მქონდა, 0 ინდექსზე რაც იყო აქ დამიწერს, რაც იყო ნამსში, ანუ რუიანს, შემდეგ დამიწერს 1 ინდექსზე 4-იანს და 2 ინდექსზე 9-იანს. ეგ არის. ანუ პირველი ეს ნაწილი მორჩება, ანუ ეს ნანების პირველი ნაწილი წარმატებით გადაკოპირდება. მაგრამ მე მინდა რომ კიდე გავაკეთო რაღაცა. მეორე ნაწილი მინდა რომ აი ეს ბოლო სამი რიცხვიც სწორად შევცვალო რა. ანუ ეს ახლა ზუსტად პირობა რასაც ამბობს არის რომ answer-ის i არის ნამდვილის i, როცა i არის მოთავსებული 0-სა და n-ს შორის, ანუ აქ ახლა რაც ჩვენ ვთქვით, 0-სა და n-ს შორის არის მოთავსებული i, i am loop-ში რაც ხდება. n-ი არის 3, ანუ 0 1 2, n-ი აქ არ შედის. ანუ 0 1 2-ზეო ნიშნავს რომ answer-ის i არის ნამდვილის i ზუსტად ის რაც ვქენით, ხო? გადავაკოპირეთ უბრალოდ ეს 0 1 2 ინდექსზე 8 4 9. ანუ აქ გვაქვს 8 4 9 და 3 ცალი ნანი. ეხლა ხოლო დანარჩენზეო answer-ის i plus n-ზე ხდება ისევ ნამდვილის i-ო. ანუ ეს რას ნიშნავს? n-ი რადგან არის აქ 3, როცა არის ეს 0 აი აქ 0 plus n-ი იქნება 3. 1 plus n-ი იქნება 4 და 2 plus n-ი იქნება 5. 2 plus 3 იქნება 5. ანუ თითოეული ინდექსზე რაც ახლა ჩვენ აქ ჩავწერეთ, ასე უნდა გავაკეთოთ შემდეგი რომ i plus n-იც უნდა დავსვეთოთ რა. ანუ რა ქვია დავსვეთ 0 ინდექსზე, 1 ინდექსზე და 2 ინდექსზე, შემდეგ უნდა დავსვეთოთ 13-ზე, ამაზე 13-ზე და ამაზე 13-ზე. და რადგან მეორე ნაწილი ზუსტად იგივე სიგრძისაა, გამოდის რომ ამას დავწერთ ისევ რუიანს აქ, შემდეგ დავწერთ 4-იანს აქ და 9-იანს დავწერთ აქ და გამოდის რომ შედეგი გვაქვს. ანუ შეგვიძლია ცალკე ლუპი გავაკეთოთ, მაგრამ უფრო მარტივი იქნება რომ პირდაპირ აქ თქვათ რომ i plus n უდრის ნამდვილს i. და იდეაში რაღაც უფრო მარტივად გამოვიდა ვიდრე მეგონა, იმიტომ რომ პირდაპირ ასევე დავწერეთ უყურე. აი answer-ის i plus n რო გადავყევით i-ს 0-დან n-ამდე ლუპში. აი აქ 0-დან n-ამდე გაყვება. იდეაში აქ უყურე ასეთი რამე შეგვიძლია თქვა, რომ n უდრის length of nums და ეს რაღაცებს გაგვიმარტივებს დასაწერად. ეს უბრალოდ n-ია, იმიტომ რომ n პირობაში არის სიგრძე ამის ნამზის სიგრძე.
და აქ რადგან არ გვაძლევენ, აქ გვჭირდება დიდად გამოტვალეთ და ეს არიანი. ოკეი. ეხლა გავაკეთეთ ის, რომ გავყვეთ ამას სამჯერ თქვა და პირველი სამი ინდექსიც დავსეთეთ და მე ასევე მე-4, მე-5, მე-6 ელემენტებს დავსეთეთ. ანუ ინდექსებით, აქ რომელიც იყოს 3, 4, 5, რომელიც არის 0 + 3, 3. ეს არის ანუ n, იმიტომ რომ n - 1-ამდე, ანუ ეს იქნება უკვე n, შემდეგ n + 1, n + 2. და i + n მაგას აკეთებს, რომ 0 + 3 იქნება 3, 0 1 + 3 იქნება 4 და 1 + 1 + 2 არა და 2 + 3 იქნება 5. ანუ დაგვისეთავ სამებს სწორად. ეხლა ეს შედეგი ჩემი აზრით უნდა მუშაობდეს, თუნდაც ბაგი არ გვაქვს. ანუ ეს ნანები დავაკეთეთ და დავაგენერირეთ შედეგი. ეს იყო შედარებით რთულად დასაწერი და ეხლა გავაკეთოთ მარტივად დასაწერი ვარიანტები. ეგ არის, მუშაობს ძალიან მშვენივრად. ამის კომპლექსიტეებს და რაღაცებს ჯერჯერობით არ ვეხებით. დეტალური დევებში იქნება, ანუ რამდენიმე ვიდეოს შემდეგ უკვე კომპლექსიტეებს და საუბარი, მაგრამ ჯერ რადგან კომპლექსიტეებზე ვიდეო არ მაქვს, ცდილობ რაღაც კონტენტი დავაგროვო, რომ მე აქედან ასევე უკან გადმოვხედო და თქვა რომ აი ეს რაცა გავაკეთეთ იყო ეს კომპლექსიტი, ეს იყო ის კომპლექსიტი და ასევე ეხლა უფრო ცოტა რომ შეეჩვიოთ, ანუ ასე თქვა რაღაც აზროვნებას რომ აი რანაირი კომპლექსიტი აქვს, მაგისთვისაც გამოსადეგია რომ პირდაპირ აი არ მივიდეთ და არ თქვა რომ აი ეს ON-ი თუ ეს AO-ი თუ რაღაც ლოგენი თუ როგორცა. მოკლედ, ეხლა ამას რასაც ჩვენ დავაკვირდით, გამოდის რომ შევქმნით ყველა ვარიანტში რაღაც სიგრძის ლისტი. ანუ გამოდის რომ თუ შემოვიდა სიგრძით 3 6-იანი 6-იანი ლისტი შევქმნით ყველა ვარიანტში, ხო? ანუ თუ ეს შემოვიდა და მილიონი ელემენტი, დავაგენერებდით 2 მილიონიან ელემენტიან სიას, ხო? შედეგად. ანუ გამოდის რომ თლათ ძალიან ნელი არა ჩვენი solution, იმიტომ რომ პასუხი უნდა ისე რაც რომ აღხელა იყოს და დიდად ძალიან ცუდი პერფორმანსი არა აქვს, იმიტომ რომ უკეთესი პერფორმანსი თითქოს შეუძლებელია, ხო? იმიტომ რომ რაღაც გვეუბნებიან რომ 10 სიგრძეს დავიბრუნოთ, თუ 5 სიგრძეს შემოვიდა და 10 სიგრძეს უნდა დავიბრუნოთ, ხო? სხვა რაღაცას ვერ ვიძავთ ჩვენ. და მაგდენი ოპერაციაც ხდება იდეაში აქ. ანუ ძალიან ამოკლედ ცუდი solution-ი არ არის ეს. და იდეაში ახლა რასაც დავწერთ, მაგას აკეთებ ზუსტად, რაღონ სხვანაირად. ესა ანუ გავყევით ინსტრუქციას მეორე. პირველი, ახლა გავაკეთოთ concatenate lists, ანუ arrays. ანუ პირდაპირ რამდენიმე ვარიანტი შეგვიძლია ვქნათ. და answer-ი რას უდრის? პირდაპირ ანუ answer-ი რო არ ვაგენერიროთ, ძალკე შეგვიძლია ვთქვათ, რომ return numsy. აი ეს solution მქონდა, მე მგონი სწრაფ ვიდეოებში, როგორც მახსოვს. ეს ნამდვილად სიგრძეც აღარ გვაინტერესებს არაფერში, ეს ასე ასიზავთ, რომ ანუ unpacking-ს გავუკეთებს ამას და შექმნის ანუ ცალკე სიას, რომელშიც ნამდვილად იქნება ჯერ თავიდან, ანუ 8-4 თუ იქნება და 8-4 ჩავა აქ, ცალკე ელემენტებად, აქაც ჩავა 8-4 და უბრალოდ შედეგი იქნება 8-4, 8-4 სიათ, ანუ რაც გველო, რაც გინდა და ყოფილიყო. ეს solution-ს მუშაობს, ანუ რაღაც submit-ებს არ დაველოდები ხოლმე, იმიტომ რომ იგივე აიდეურად და ანუ ეხლა რა გვინდა, ისევ answer-ი გავაკეთოთ. მეორე ვარიანტი არის კიდე რომ რაღაც answer-ი იყოს, ჯერჯერობით იყოს ნამდვილი და answer-ი extend-ი გავუკეთოთ, answer-ი. ეს რამდენად იმუშავებს? წესით უნდა იმუშაოს, რაღაც რეკურსიულ რაღაც პრობლემებს არ შექმნის, იმიტომ რომ შეგნი რაღაცები არ აწოდოთ. მოკლედ, ავიღეთ რომ რაღაცა 8-4-9-ით დავიწყეთ და extend-ი გავუკეთეთ answer-ის. ანუ ეს extend-ი რას ნიშნავს ახლა დავწერ, ჯერ ვნახოთ რომ იმუშაოს. ანუ ეს თავიდან არ ვიცოდი მე რა იყო extend-ი და მოკლედ extend-ი რას იძავს ახლა? extend-ი იძავს იმას, რომ for i in range იდეაში იტერაცია უნდა გავაკეთოთ ამაზე, მაგრამ მაშინ კოპირება რაღაცები რო არავიროთ. მოკლედ სადღაც 118 იზავს, რომ for i in nums nums ტერტილი append i. ანუ ეს ახლა რამდენად იმუშავებს, ოღონდ საკითხავია, იმიტომ რომ loop-ში ვამოდიფიცირებთ ამას, ანუ დავიწყეთ 8-9-ით და მივყვებით რომ ჯერ რუიანს, მერე 4-ს, მერე 9-ს და 8-9-ს ვამატებთ რუიანს ბოლოში და ეს უკვე აგვირებს loop-ს. ანუ მე მგონი გვეთქვის, რომ იტერაციისას დამოდიფიცირებთ ლისტიო რა. memory limit exceeded. Okay, მახსოვს რომ რაღაცა ასეც ამბობდა ხოლმე და ამან მოკლედ memory limit-ი, იმიტომ რომ ანუ აი აქ 8-9-ზე რომ დაამატა ბოლოში რუიანი, მერე წარმოიდგინე ალბათ რომ რუიანიან სიას უნდა გადაუაროს და მერე დაამატა 4-იანი, 4-იანს უნდა გადაუაროს და მოკლედ უსასრულო დაამატებს და გონია რომ კიდე უნდა გადაუაროს, იმიტომ რომ ეს ნამზე არასოდეს არ მორჩება ამ გზით. სულ ამატებთ, ამატებთ და რაღაცას ვერ იგებს მოკლედ. 8-9. Okay. კაი, ანუ ვერ იგებს როდის გაჩერდეს. ანუ ამის solution-ი არის რომ in range of length of nums და იმედია რომ ეს ისე სიმართლე თქვა ასე, არ მახსოვს რა ადგილზე მოდიფიკაცია. ამიტომ მოდი დავარქვათ range of n და n იყოს length of nums-ი. რაღაცები რო არ ვიწვალოთ. და ვიცით რომ სამჯერ უნდა მოხდეს ეს, ხო? და nums append, ანუ nums დავაფენდოთ უბრალოდ nums-ის i. და ახლა ეს რას იძავს? ანუ სამჯერ დავუშვათ 3 თუ იყო ამის სიგრძე. გააკეთებს იმას, რომ დაიწყებს 8-9-ით, nums-ი არის ჯერჯერობით ეს, სიგრძე იცით რომ არის 3 შეინახა აქ. და ნამს დააპანტებს პირველ ჯერზე, ანუ სამჯერ გააკეთებს რაღაცას, პირველ ჯერზე დაამატებს 0 ინდექსზე, შემდეგ დაამატებს 1 ინდექსზე, შემდეგ დაამატებს 2 ინდექსზე, ანუ ჯერ დაამატებს რუიანს, მერე 4-ს, მერე 9-ს და საბოლოოდ დააგენერებს ამას. ამას. 8-9-ს, 8-9-ს. ესეც იმუშავებს. მაგრამ extend-ის ვარიანტი გაცრებთ უფრო ლამაზია, ამიტომ ნამ is not defined. What you mean?
extended-ის ვარიანტი გაცილებით უფრო ლამაზია მოკლედ და ეს ნამზი ორი ფიქით და ამის არის. მაგრამ რა თქმა უნდა ორივეს თავისი პლუს მინუსები აქვს რა. ანუ ეს extended დავაბრუნოთ მოდი. იმიტომ რომ extended-ი დაუშვათ ახალ რიცხვს, extended-ი და ეს აფენდებიც რაც ახლა გავაკეთეთ. იმერეის ამოდიფიცირებს და შეიძლება არ გვინდოდეს რომ ისერეი დავამოდიფიცირებთ. ამიტომ შეიძლება ეს solution-ი რაც ახლა წერაკ ყველაზე კარგი იყოს ან რაღაც წეგანაც თქვენით რომ აი ნანებით და ჯერ ერთი ელემენტი დავაფინოთ, მერე მეორე, ანუ ინდექსებს შეგვიძლია არ ვიფიქროთ. ანუ იმიტომ რომ პირდაპირ აფენდებს ბოლოში, მაგრამ რაღაც შემთხვევებში როგორც გითხარით, ეს პირობა ძალიან გამოსადეგია რომ გავიგოთ და გამოიყენოთ პირდაპირ. ეხლა ეს არის მოკლედ ჩვენი მეორე solution-ი. concatenate lists array სხვადასხვა მეთოდებით და ეხლა გავაკეთოთ მესამე solution-ი, აბა როგორ შეგვიძლია ამის გაკეთება? ისე რომ დამატებითი ცვლადი არ შევქმნათ, ანუ იდეაში აქ ეს ეხლა გულისხმობს რომ დამატებითი ცვლად ცქმის, ანუ დამატებითი მემორიში რაღაცები არ უქმნათ ასე, ანუ ეს იგივეა რომ სადღაც answer-ი უდრის ამას და return answer-ი. ანუ ასეთი რამე არ გვინდა რომ გავაკეთოთ, ანუ არაფერი არ გვინდა რომ შევქმნათ რაღაც რაღაცა. ცალკე ამ ერთეულები და მე ამერთეულების დაბრუნება თუ C-ების. And also don't modify existing variable. Да, ასევე არ დავამოდიფიცირებთ არაფერი არსებული. ანუ ძენა ხო ხმენით რომ რაღაც nums დავაextendეთ nami. ანუ ეგეთი რამეც არ გვინდა. თუ არის შესაძლებელი მაგის გაკეთება. და რავი, თუ გინდა იფიქრეთ. და მე აქ დავწერე ახლა რას როგორ გავაკეთებ მაგას. დავნახოთ ახლა ეს. Папа, ესაც ეშვება. ანუ იდეაში ამის დაბრუნებული შედეგი იქნება სხვა ტიპის ინფორმაცია, ანუ არ იქნება პირდაპირ ლისტი, მაგრამ ლიტკოდი სავარაუდოდ ლისტავს ან რაღაც ეგეც უკეთებს. და მოკლედ ეს არის ასევე მუშავე solution-ი. ეს ანუ გენერატორები და ამბები ვინც არიცით. ანუ მოკლედ რო ახსნათ რას იზავს. ანუ შექმნით გენერატორს, რომელშიც მოკლედ ორჯერ გააკეთებს ისეთ რაღაცას, რომ ანუ პირველ ჯერზე დაიმახსოვრებს, რომ nums-ში სადაც არის გაჩერებული არის პირველი რიცხვიანი, მე არის 4-იანი და მე 9-იანი. და ამ რიანს და 99-იანს დაიილდავს, ნიშნავს რომ next-ით შეიძლება ამის access-ი გავუკეთოთ, ეხლა ეს რასაც დააბრუნებს და იგივეს გააკეთებს ორჯერ, ანუ აქ რომ მე დავუშვათ რაღაც 5-იანი დავამატო, 5-ჯერ დამიდუბლირებს ამას. და ჩაოლებრივად იმუშავებს ეგრე. მოკლედ ეს კარგი ვარიანტია და ასევე memory-ის მხრივ გაცილებით უკეთესია წინა შემთხვევებთან შედარებით, რადგან სხვადასხვა ეს უნდა ზუსტად დავგოგლო, ანუ რამდენად გაცილებით უკეთესია, მგონია რომ გაცილებით უკეთესია, იმიტომ რომ არანაირი დამატებით ცვლაც არ ქვნით, უბრალოდ ანუ ეს state-ი რაც არის ეს ინახება, რომ აი ამის ინდექსებია და პირდაპირ gare ფუნქციას რასაც ვიყენებთ, ის ფუნქცია გამოიყენებს და თუ სჭირდება ერთხელ გადაულის თუ არა და დალისტავს და რამდენჯერმე გადაულის, ანუ უარყოფით ისაა რომ ეს რო ერთხელ გაივლის, მერე მეორეც აღარ გამოივლის აი ამ ფუნქციის შედეგზე. ცვლაჭი რო შეინახოს ან რაღაც ეგეთი. მოკლედ ეს დეტალებში არ ხსნით ახლა, მაგრამ გავიგეთ რომ რაღაც ასეთი ვარიანტი არსებობს და ასევე ახლა რაც მოფიქრდა არის რომ აი ტენა ჩიტინგია მეთქი რო თქვი. უბრალოდ ეს რა დავუბრუნოთ ესეც იმუშავებს, იმიტომ რომ Python-ში ბევრი ის აქვს ხო? ლამაზი ესეთი solution-ები რაღაც სინტაქტურა, სინტაქსური sugar რაც ეძახიან. ანუ ეს რაც იძავს იდეაში რომ წეგანაც გავამრავლე. ანუ ეს ნამდვილად თუ არის 8-9 და მეუბნებიან რომ ორჯერ და concatenate ერთმანეთ მიუმატე ერთმანეთს, ანუ ეს და იგივე array. უბრალოდ ორზე გავამრავლებ და იგივე შედეგს მოცემს რა. ა ხუთზე რო გავამრავლო, ხუთჯერ დამიკოპირებს ერთი და იგივე სიას. და ეს ხშირად პრობლემური არის ხოლმე თუ რაღაც deep copy, shallow copy, ვინც არიცით, ანუ მაგ თემებში ხოლმე პრობლემური, რომ ანუ აქ რაღაც ობიექტი თუ მაგ რომელიც რეფერენცია და მეერე თუ დავაკოპირებ და მინდა რომ სხვა ობიექტი შეიქმნას, მოკლედ დამიდუბლირებს ერთი და იგივე ელემენტს, რაც ყოველთვის არ არის იგივე რაც მინდა. და მაგრამ მარტივ ელემენტებზე მუშაობს. მოკლედ ეს არის ჩვენი რამდენიმე კი არა საკმაოდ ბევრი solution-ი. თუ კითხვა გექნებათ, გამოუშვით ქვემოთ მომავალ შეხვედრამდე.